ყოველთვის მოასწრებთ გართობას, ყოველთვის მოასწრებთ ამ თამაშს და ყველაფერს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი იმ სკოლის პერიოდს, ეხლა რასაც გადიხართ და ფიქრობთ, რომ საშინელებაა, როგორც მე ვფიქრობდი, საზიზღრობა და ნეტა დაიწვას და აი ამ ყველაფერს რო ვფიქრობდი, მე ზუსტად თქვენ ხელა ვიყავი და ზუსტად თქვენაირად ვფიქრობდი, მაგრამ როცა გახდებით დასრული, ჩამოყალიბდებით, ჩამოყალიბებული კაცები გახდებით უკვე, მიხვდებით, რომ ის პერიოდი არასდროს აღარ დაბრუნდება. თქვენ გაქვთ ახლა ისეთი ბავშვობა, რომ გაქვთ ყველანაირი კომუნიკაცია თქვენს კლასელებთან, ყველანაირად შეგიძლიათ გაერთოთ თქვენს კლასელებთან ერთად, გაატაროთ საათები, თან ისწავლოთ და თან ყველანაირად ის პერიოდი გაატაროთ თქვენს კლასელებთან, რომელიც უდარდელი ბავშვობა გქონდა რა. ხართ დარწმუნებულად ბევრი ბავშვი სტრიმზე, ის ვინც სკოლაში გადიდი, ნუ ბავშვი ჩემთვის არ გეწყინათ, რომ ბავშვებს გიწოდებთ, უბრალოდ ასაკის.